ერთობის ძალა. იყო დიდებული მეფე, რომელსაც 30 ვაჟი ჰყავდა. როცა სიკვდილის დრო დაუდგა, დაუძახა თავის ვაჟიშვილებს. მოატანინა 30 ისარი. შეკრა მჭიდროდ, რომ კარგა მაგარი იკონა გამოსულიყო და მისი გადატეხა სცადა. მერე კი რომ არაფერი გამოუვიდა, სათითაოდ გამოაძრო კონიდან ისრები, სათითაოდვე დატეხა და უთხრა თავის შვილებს: თუ ერთად იდგებით და ერთი პირი გექნებათ, მტერი ვერას დაგაკლებთ. როგორც მე ვერ დავაკელი ვერაფერი ამ ერთად შეკრულ ისრებს. მაგრამ თუ ერთმანეთს დაშორდებით, მტერი ამ ისრებივით სათითაოდ დაგლეწავთ, თავსაც დაიღუპავთ და მოყვარესაც დაღუპავთო.